გაქვს სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის კიდევ ერთი მონაწილე უნდა გაგაცნოთ. სოფიო ძირკვაძე ისაუბრებს ხულოს მუნიციპალიტეტების სოფლების ბიბლიოთეკების შესახებ. სოფიო ძირკვაძე, მოხალისე ჟურნალისტი, რომელიც როგორც უკვე დაგეანონსა მაგდამ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის პროექტის მონაწილეა, რომელსაც თავისუფლ ჟურნალისტთა სახლთან ერთად ახორციელებს აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი. მოგესალმებით სოფია. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. გითხარი, სად იყავი, რომელი ბიბლიოთეკები მოიარე, რა დაგხვდა იქ, ყველაფერი მოგვიყავი, არ დაგვიმალო. მე ვიმყოფებოდი მაღალმთიან აჭარაში, კერძოდ ხულოში, ნახე ხულოს ცენტრალური ბიბლიოთეკა და ასე ვნახე ორი სასოფლო ბიბლიოთეკა, ეს იყო ხალთაში და დიდაჭარაში. იქ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, გამოიკვეთა, რომ სასოფლო ბიბლიოთეკები საჭიროა და საჭიროებას წარმოადგენს, ძალიან ეხმარება იქ ცხოვრება ახალგაზრდებს, თუმცა რაღაც პრობლემები მაინც იკვეთება და ბოლომდე სრულყოფილი არ არის ეს ბიბლიოთეკები. რაღაც პრობლემები რა, რა პრობლემა? შენი აზრით, როგორ ფიქრობ, აი თანამედროვე სამყაროში, მაშინ როდესაც კომპიუტერული ტექნოლოგიები თქო ძალიან განვითარებულია, როგორ შეიძლება ბიბლიოთეკა დაუპირისპირდეს თქო ამ ყველაფერს და რა შეიძლება შესთავაზოს ისეთი, რომ გადაიქცეს მკითხველისთვის და განსაკუთრებით ახალგაზრდათათვის საყვარელ და მიმზიდველ ადგილად? მე ვფიქრობ ბიბლიოთეკა, სადაც უამრავი წიგნი, ბიბლიოთეკის სახელთან მესახება უამრავი წიგნი, წიგს აქვს ძალიან დიდი ძალა დღევანდელ ახალგაზრდობასთან მიმართებაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდათაობა აღიზარდოს წიგნების ენით და ეს ვთქვათ უფრო მეტად წიგნის ენით იყვნენ აღზრდილები და უფრო მეტად ეს ვთქვათ ამითი მიიღო ცოდნა. არ ვარყოფ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები არ არის საჭირო, თუმცა ძალიან დიდი როლი აქვს წიგნებს და ბიბლიოთეკას. სოფო, შენ რა ბიბლიოთეკებიც მოიარე, სადაც იყავი, აი რა ვითარება დაგხვდა, ანუ სივრცე თვითონ თუ იყო საკმარისი, ინვენტარი, ტექნიკა, აი წიგნადი ფონდი და ასე შემდეგ, ანუ ვის ესაუბრე და თუ არის საკმარისი ეს ბავშვებისთვის, თავად ბიბლიოთეკის ხელმძღვანელები რას გეუბნებიან? მე ვიმყოფებოდი, როგორც მოგახსენეთ, უკვე ხალთის და დიდაჭარის სასოფლო ბიბლიოთეკებში, იქ არსებულ ბიბლიოთეკებში არის სიურცე, სადაც არის გამოყოფილი ადგილი სამკითხველო დარბაზი, ასევე წიგნებს რაც შეეხება, ფიქრობ და ასევე თემასთან დაკავშირებით აღნიშნავენ ახალგაზრდები, რომ წიგნები არის არასაკმარისი, ასევე არის ძველი წიგნები და ითხოვენ, რომ თანამედროვე ლიტერატურით იყოს უფრო მეტად გამდიდრებული, ასევე ინტერნეტი ხელმისაწვდომია, თუმცა რაღაც ხარვეზები აქაც იკვეთება. შენ მომზადებული სიუჟეტი, როგორც ვიცით, არის პროექტის ფარგლებში განხორციელებული და ამ პროექტს ჰქვია სასოფლო ბიბლიოთეკების პროექტი და რამდენიმე სოფლის ბიბლიოთეკა სწორედ მისი საშუალებით განახდა და აღიჭურა, ასე თქვა, კომპიუტერით, ინტერნეტით და ასე შემდეგ. საინტერესოა, სანამ სტუმართან ერთად უფრო ცხადად და დეტალურად გამიხლავთ ამ პროექტს, შენ რომ მოგვიყვე, მოკლედ მის შესახებ ინფორმაცია მოგვაწოდო და გითხრა ამჯერად რა ეტაპზეა. პროექტი განხორციელდა აირექსის და იუსტიციის სამინისტროს მხარდაჭერით, ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციის სარეზერვო ფონდის მიერ, რომელიც ითვალისწინებდა ინტერნეტი ყველა სოფელს. პროექტი დაიწყო 2015 წლიდან და ამჟამად არის უკვე 10 სასოფლო ბიბლიოთეკა მაღალმთიან აჭარაში. ასევე იგეგმება კიდევ გაგრძელება ამ პროექტის და ახალი სასოფლო ბიბლიოთეკების გახსნა. და აი ბავშვები რასა მაგათ თანამედროვე ლიტერატურა თუ აქვთ, ეს არის ადრე აკეთებდი მაგდა შენ სიუჟეტებს და ძირითადად რასაც ითხოვნენ ბავშვები, თანამედროვე ლიტერატურა, თანამედროვე ლიტერატურა, ლიტერატურა უცხო ენაზე, მაგრამ შემთხვევაში ინგლისურზე იყო, რა თქმა უნდა, ძირითადად მოთხოვნა. ამ ბიბლიოთეკებში თუ იყო ეს ლიტერატურა? ჩემი სიუჟეტიდან გამომდინარე, მე გამოკითხე ახალგაზრდები და ახალგაზრდები ითხოვენ უფრო მეტად თანამედროვე ლიტერატურას, ასევე უცხო ენაზე ნათარგმნ წიგნებს, ასევე აბიტურიენტებისთვისაც საჭირო შესაბამის ლიტერატურას, რომელიც უფრო მეტად დაეხმარება მათ ამ ცხოვრებაში. სოფო, შეგვიძლია ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელოთ სიუჟეტის და ამ პროექტის შესახებ საუბარი. ხულოს ცენტრალური ბიბლიოთეკა 1925 წელს მასწავლებლების შემოწირულობით გაიხსნა.
2006 წლამდე ხულოში სულ 50 სასოფლო ბიბლიოთეკა მოქმედებდა, თუმცა 2006 წლის შემდეგ ყველა მათგანი დაიხურა და სკოლის ბაზაზე გადავიდა. ბიბლიოთეკამ ერთდროულად დაკარგა ფუნქციაც და მკითხველიც. Საჯარო ბიბლიოთეკები ადგილობრივი განვითარებისთვის. Სწორედ ამ პროექტის წყალობით, რომელიც აირექსისა და სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ერთობლივი მოქმედებით ორფაზად განხორციელდა, ერთი მხრივ ცენტრალურმა ბიბლიოთეკამ შეძლო ახლებური კონცეფციით მკითხველისთვის წარდგენა, ხოლო მეორე მხრივ რეგიონს დამატებითი ახალი ბიბლიოთეკებით შეემატა. ბიბლიოთეკამ სულ ახლებურად დაიწყო მუშაობა. ამან გამოიწვია ახალგაზრდების მოზიდვა. აი თბილისში რო არ წავიდნენ და იქ რო არ გაიარონ, არ იწვალონ, დრო არ დაკარგონ, ტრენერებს უკავშირდებით და ონლაინ ჩართვებს და ონლაინ ტრენინგებსაც ვაკეთებთ. დასავლეთ საქართველოს მასშტაბით აი ყველა ბიბლიოთეკამ მიიღო მონაწილეობა ჩვენი სასოფლო ბიბლიოთეკის განვითარებისთვის. ყველა ჩამოდის, ყველას თვითონ ჩამოაქვს. ეს მართლაც არსად არ მომხდარა 10 სასოფლო ბიბლიოთეკის ერთად გახსნა. აი 2015-დან დღემდე გაიხსნა 10 ბიბლიოთეკა. საინტერესოა, იცვლება თუ არა მკითხველთა მოთხოვნა ლიტერატურის მიმართ და პარალელურად ივსება თუ არა ბიბლიოთეკის მარაგი შეცვლილი მოთხოვნის შესაბამისად. ახერხებს თუ არა ის თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიების დროში წარმატებით შეინარჩუნოს როგორც ფუნქცია, ისე მკითხველი. მოთხოვნა ყველანაირ ლიტერატურაზეა, უფრო კლასიკურ ლიტერატურაზე არის მოთხოვნები, უფრო ეს ბესტსელერები, თანამედროვე მწერლების ნაწარმოებები, სათავგადასავლო ლიტერატურაზე ძალიან დიდი მოთხოვნა, კიდე ზღაპრები უყვართ ძალიან ბავშვებს, ჩვენ უკავშირდებით სხვადასხვა გამოცემებს, მეგობარ ბიბლიოთეკებს. 2015-დან დღემდე გაიხსნა 10 ბიბლიოთეკა. წიგნი იმდენად უყვართ აქაურ ახალგაზრდებს და აქაურ ბავშვებს, რომ სხვებს ალბათ არც ჯერათ ეს, მაგრამ ნამდვილად ასეა და აი ამ წიგნებსაც ემჩნევა, რომ უკვე რამდენჯერმე არის უკვე გამოწერილი, ხელიდან ხელში გადადის ეს წიგნები და თვითონ ამ წიგნები, ეს წიგნები გვეუბნება თვითონ იმ ისტორიას, რაც ხდება აქ. ერთ-ერთი სოფელი იმათგან, სადაც გაიხსნა ახალი ბიბლიოთეკა, დიდაჭარაა. შესაბამისი სივრცე ტექნიკითა და ინვენტარით აღიჭურვა. ახალგაზრდებს ინტერნეტთან ცდომის შესაძლებლობაც მიეცათ, თუმცა როგორც ჩანს, გარკვეული სირთულეები ამ კუთხით ჯერ კიდევ არსებობს. თავიდან როდესაც გაიხსნა, არ იყო წიგნების საკმარისი რაოდენობით, თან რა წიგნებიც იყო, ის უფრო არ იყო მოთხოვნადი, რომელიც გვესაჭირებდა ჩვენ ბავშვებს, მოსწავლეებს. არის ისეთი შემთხვევები, რომ არ არის და ჩვენ ვერ სარგებლობთ ინტერნეტით, ამიტომ ეს ძალიან ცუდია. არ გვაქვს ბიბლიოთეკაში ისეთი წიგნები, რომ ჩამოვიდეს მოსწავლე სკოლიდან და ისარგებლოს ამით. არც აბიტურიენტების წიგნები არ არის, რომ გამოიყენოს. ხშირად ისეთი წიგნებიც არ გვაქვს, რომელიც გვაინტერესებს და ბიბლიოთეკარი გადის და გამოაქვს სხვა ხოლოს ბიბლიოთეკიდან. არსებული დანაკლისის შევსებისთვის ახალგაზრდებმა საკუთარი ძალების მოსინჯვა ცადეს და ევროპის ფონდის პროგრამის ფარგლებში დაფინანსებაც მოიპოვეს. მიღებული გრანტის წყალობით საცავი თანამედროვე ლიტერატურის მარაგით შეავსეს და ამით დიდაჭარის სასოფლო ბიბლიოთეკა გაცილებით მიმზიდველი და საინტერესო გახდა. ბიბლიოთეკაში მომხმარებელთა რიცხვიც გაიზარდა, უკვე სხვა სოფლებიდანაც მოდიოდნენ ჩვენს ბიბლიოთეკაში, კითხულობდნენ. ჩვენ ძალიან ბევრი ვიწვალეთ ამაზე, ძალიან ბევრი შრომა ჩავდევით, მაგრამ ახლა ძალიან გმოყოფილი ვართ, იმიტომ რომ შევმატეთ ბიბლიოთეკას რაღაც ისეთი, რომ სხვებმაც ისარგებლო. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც დიდაჭარის კულტურულ და ლიტერატურულ ცხოვრებას მეტად აქტიურს გახდის, კულტურის სახლის მშენებლობას უკავშირდება. იგეგმება კულტურის სახლის მშენებლობა სოფელ დიდაჭარაში, რომელიც საშუალებას მოგცემს კულტურის სახლის მშენებლობის დასრულების შემდგომ გავხსნათ ახალი სივრცე, ახალი ბიბლიოთეკა, რომელიც მორგებული იქნება დიდაჭარაზე, დიდაჭარის ახალგაზრდებზე, უფრო მეტ მკითხველზე. კიდევ ერთი სოფელი, სადაც ახალი ბიბლიოთეკა გაიხსნა, სხალთა. ბიბლიოთეკა აქ მუზეუმის შენობაშია განთავსებული და სტუმრებს წიგნების კითხვის პარალელურად არქეოლოგიური საგანძურის გაცნობაც შეუძლიათ. როგორც ჩანს, ბავშვები აქტიურად სარგებლობენ ყველა იმ მომსახურებით, რასაც მათ აღნიშნული სივრცე სთავაზობს.
დიდ დროს ვუთმობს ამ ბიბლიოთეკას, იმიტომ რომ აქ ანუ არის აღნიშნავ მყუდრო გარემო, მეგობრები მოვდივართ ხშირად და ვკითხულობ სხვადასხვა წიგნებს. ძალიან დიდ დროს ვატარებ ამ ბიბლიოთეკაში. სკოლის შემდეგ ძალიან ხშირად დავდივარ აქ, დაახლოებით მინიმუმ 1 საათი მაინც. მე ხშირად ვსტუმრობ ამ ბიბლიოთეკას, ჩემს მეგობრებსაც ხშირად ხვდები და დაახლოებით 2 საათს ვატარებ ბიბლიოთეკაში. მე ხშირად ვსტუმრობდი, როდესაც ვსტუმრობ ბიბლიოთეკას, ძალიან მიყვარდა წიგნების კითხვა და ეხლაც მიყვარს. დიდაჭარის ბიბლიოთეკის მსგავსად მოსწავლეები ერთი მხრივ თავად წიგნების სიმწირეს, ხოლო მეორე მხრივ თანამედროვე ლიტერატურის დეფიციტს უჩივიან. თან საკუთარ რჩევებსა და სურვილებს გვიზიარებენ ზოგადად წიგნის კითხვის მნიშვნელობის შესახებ. ჩვენი ბიბლიოთეკარი გაგვირჩევს წიგნებს, ძალიან საინტერესო წიგნები აქვს, მაგრამ ახალი წიგნები ვინც უფრო კარგი იქნებოდა. წიგნები არის ძველი და არასაკმარისია ჩემი აზრით, უფრო დიდი რაოდენობით უნდა იყოს. ჩვენ სკოლაში არ გვაქვს ასე ვთქვათ ხელმისაწვდომი ინგლისური წიგნები. კარგი წიგნები და ახალი წიგნები მისთვის არის აუცილებელი ბიბლიოთეკაში, რომ ბავშვებმა მათი ცოდნა უფრო გააძლიერონ და უფრო მეტი შეისწავლონ, ვიდრე ისწავლონ. ჩემი აზრით უნდა ეკითხონ წიგნები, რომ გაუვითარდეთ მახსოვრების უნარი და ბევრი რამე ეცოდნებათ, როდესაც გაიზარდებიან თავიანთ ცხოვრებაში. იმაყურებელს იმას ურჩევდი, რომ ბევრი წიგნები იკითხონ და უფრო გააძლიერონ თავიანთი ცოდნა. ადგილობრივებისთვის ბიბლიოთეკა მალევე იქცა ისეთ ადგილად, სადაც წიგნის კითხვის გარდა უბრალოდ შეკრებას, ერთმანეთისთვის საკუთარი მოსაზრებების გაზიარებას და ასევე სხვადასხვა მომსახურებით სარგებლობას შეძლებენ. აქ მსხოვრები ადამიანებისთვის გაიხსნა ადგილი, სადაც შეუძლიათ რომ ნებისმიერ მომსახურება მიიღონ, თუნდაც ინტერნეტი, ქსეროქსი, დადიან სკოლის მოსწავლეები, მით უმეტეს რომ სკოლა ჩვენთან ახლოსა, მაგრამ გვაქვს შემთხვევები, როდესაც სხვა სოფლებიდანაც მოდიან ხოლმე აქვე მუზეუმის რო გვაქვს, იმას რო ათვალიერებენ, ანუ მიაქვთ წიგნები, უამრავი მკითხველი მოსწავლე იქნება, სტუდენტი თუ აბიტურიენტი ითხოვს ახალ წიგნებს და ამიტომ გვესაჭიროება ახალი წიგნები. ამ ეტაპისთვის ხულოში ერთი ცენტრალური და 10 სასოფლო ბიბლიოთეკა მოქმედებს. უახლოეს მომავალში მუნიციპალიტეტს კიდევ რამდენიმე მსგავსი სივრცე შეემატება და რეგიონის ლიტერატურულ და კულტურულ ცხოვრებას უფრო აქტიურს გახდის. ვრუნდით ეთერში და კიდევ ერთხელ დავრწმუნდით იმაში, რომ ბიბლიოთეკებს ყავს ძალიან ბევრი გულშემატკივარი და ბევრ ახალგაზრდას სურს, რომ უფრო მეტი წიგნი იყოს და უფრო მეტად შეძლოს თქვათ თანამედროვე ავტორების გაცნობა. მოკლედ, ბევრი სხვადასხვა საჭიროების შესახებ საუბრობდნენ, თუმცა ის ფაქტიც, რომ არსებობს ასეთი სივრცე სოფლებში, თავისთავად არის, რა თქმა უნდა, წინ გადადგმული ნაბიჯი. პროექტის ფარგლებში განხორციელდა ეს ყველაფერი და ამ პროექტის შესახებ უფრო ცხადად გვესაუბრება რუსუდან ასათიანი საბიბლიოთეკო ასოციაციის ხელმძღვანელი, რომელიც ისევ გვერდდება Skype-ის საშუალებით. და იმედია კარგად გესმით ჩვენი ხმალბატონ რუსუდე. მე კარგად მოგესალმებით ქალბატონო რუსუდან. მე ვიმყოფებოდი მაღალმთიან აჭარაში თქვენი პროექტის მიერ განხორციელებული ბიბლიოთეკებში და მაინტერესებს, შეიძლება თუ არა ამა თუ იმ რეგიონის კულტურული ლიტერატურული ცხოვრების საზომად ბიბლიოთეკების არარსებობა ან არსებობა მივიჩნიოთ. საზომად როგორ გითხრათ, ახლა ბიბლიოთეკა აუცილებელია რომ იყოს ყველგან, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ასეთი ადგილის არსებობა სოფლად. ვინაიდან თქვენ მოგეხსენებათ, რომ საბჭოთა პერიოდის ძვევით შემდგომ სოფლად მოიშალა ყველა ინსტიტუცია, რომელიც რაღაცა კულტურულ საგანმანათლებლო დანიშნულებას და საქმიანობას ეწეოდა. ნუ რა თქმა უნდა, სკოლები არის, ეს ყველა სოფლში არის სკოლა, არ არის კულტურის სახლები, არ არის თეატრი, არ არის კინო. ასე შემდეგ. ბიბლიოთეკა რჩება ერთ-ერთი სადგურა, სადაც მოსახლეობას შეუძლია მიიღოს არაფორმალური განათლება, შეუძლია როგორც აღინიშნა სიუჟეტში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს თავშეყრის ადგილი და თქვა დღეს ბიბლიოთეკაში უკვე არა მხოლოდ მის საკითხავად მიდის ახალგაზრდა ნებისმიერი მოსახლე, არამედ ვთქვათ იმისთვის, რომ მაგათაც სოფლის მეურნეობის საკითხებში ახალი ინფორმაცია მიიღოს, იქნება ეს ბავშვის აღზრდა დიდებისთვის თუ სხვადასხვა საკითხები, ასე ვთქვათ
ინტერნეტის მეშვეობით შეიძლება უნლიმიტედ ინფორმაციის მოპოვება. გარდა ამისა, მხოლოდ ინტერნეტი და კომპიუტერი და წიგნი არ არის საკმარი ხადია. ჩვენს ბიბლიოთეკებში არიან და მე ამ ხულოს სასოფლო ბიბლიოთეკებსაც ჩვენს ბიბლიოთეკებად მოვიაზრებთ, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად მუშაობთ ხულოში პროექტის ფარგლებში და ერთად ვაგრძელებთ. მთავარია რომ არის კადრი ბიბლიოთეკარი, რომელიც არის გადამზადებული თვალსაზრისით, რომ არამხოლოდ წიგნები გასცეს და მიიღოს ან არამედ მოსახლეობას მისცეს ის ბიძგი, ის ინფორმაცია აქტიურად მოსახლეობა და ჩვენ სხვა ბიბლიოთეკარებს ერთგვარ სათემო მობილიზატორებსაც ვეცდით. ქალბატონოსოდან, პრინციპში დიდ ბიბლიოთეკებს არ აქვთ პრობლემათი ინტერნეტიზაციის და კომპიუტერები სახჭურვილია და წიგნადი ფონდიც მეტნაკლებად აქვთ განახლებული. თუმცა ვერ ვიტყვით ამას აი პატარა ბიბლიოთეკებზე, რომ ეს წიგნადი ფონდი რაღაცა 4-5000-ია და სოფლებში მდებარეობს. აი ამ ბიბლიოთეკებს ძირითადად ჩვენ რა ინფორმაციაც გვაქვს, ძალიან უჭირთ ხოლმე. ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ისინი კომპიუტერსაც ვერ ყიდულობენ, იმიტომ რომ სათანადოდ არ არის დაცული შენობა, მაგათაც არ აქვს გისოსი და ეშინიათ რომ მოიპარავენ ამ ტექნიკას და ვერათავსებენ ამ ტექნიკას ბიბლიოთეკებში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა ამ ეტაპზე ამ პატარა ბიბლიოთეკებისთვის რა არის და თქვენ რას აკეთებთ ბუნებრივია ესე თქვა ინტერესებს? ყველაზე დიდი გამოწვევა, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურული პრობლემები თითქმის ყველა სოფელშია. და მე ერთხელ ძალიან მიხარია, რომ ჩვენ როდესაც დავიწყეთ ჩვენი პროექტი და ამათ კონდექსტ თქვენი სიუჟეტში საუბარი, როგორც ვთქვათ, ბოლოს ჩავეცე, მაგრამ როგორც გავიგე, რომ ჩვენ მიგვქონდა კომპიუტერული ტექნოლოგიები მხოლოდ იმ პირობით, თუ ის რაღაც მეტნაკლები უსაფრთხოება იქნებოდა უზრუნველყოფილი. ეს ისქრივ ჩვენ იძულებული იყო, ვთქვათ, ადგილობრივი მხარე, რომ გაემართა ეს ბიბლიოთეკები. ინფრასტრუქტურული პრობლემები თითქმის ყველა სოფელში. რაც ხადია აფეთქე ნებისმიერი სახის განვითარებას. გარდა ინფრასტრუქტურის არსებობს სამხედრო პრობლემები, ძალიან სერიოზული. იმ მხრივ, რომ ამ ხალხის ბიბლიოთეკებში მუშაობს ჭირდება გადამზადება, აუცილებლად. საჭირო არის ახალგაზრდების დასაქმება ბიბლიოთეკაში. აუცილებელი არის ანაზღაურში მსანაცხოვრების გაზრდა. ძალიან დაბალია ბიბლიოთეკარების თავბადი და რა თქმა უნდა, ნამდვილად ვერ დავაწინაშაულებთ ერთ-ერთ ახალგაზრდას, რომელსაც არ მოუნდება სოფლის ბიბლიოთეკაში მუშაობა, თუმცა ხულოში სოფლებში ძალიან ბევრი ახალგაზრდა გოგონა მუშაობს და მე ძალიან მიხარი, რომ დაიჭირეთ და გამოწვევაც რჩება, რა თქმა უნდა, ანაზღაურებს. ქალბატონ რუსულიძე, აქ უნდა კითხოთ და ეს თემა ბარემა მოწუროთ. თქვენ თქვით, რომ თუ მინიმალური უსაფრთხოება არ არის დაცული, ჩვენ იქ პროექტებს ვერ ვახორციელებთ. აქვე გვითხარით და ბარემა ადრესატიც მიუთითოთ. ანუ გამოდის, რომ პროექტებს მიღმარჩებიან და აი ამ სარგებლის მიღმარჩებიან ეს ბიბლიოთეკები, რომლებსაც ინფრასტრუქტურა აქვს სათანადო, იმ კარგი პროექტების მიღმა, რომელსაც თქვენ ახორციელებთ. გვითხარით, ვინ არის ვალდებული, რომ ეს ინფრასტრუქტურული პროექტები მოუგვაროს ამ ბიბლიოთეკებს და თქვენ შეხვიდეთ მერე უკვე ინტერნეტიზაციით, კომპიუტერების აღჭურვით და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, ეს მნიშვნელოვანი შეკითხვა. რეგიონალ ბიბლიოთეკებზე პასუხისმგებელი არის ადგილობრივი ხელისუფლება, მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ხელისუფლება, რომელსაც ჩვენი პროექტის ფარგლებში ევალებას რაც ნიშნავს, ანუ ერთობლივი პროექტი იყოს ჩვენი და ხოლოს მუნიციპალიტეტის, რომელმაც იწვირთა თავის თავზე ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარება. ხადია ჩვენ შევარჩიეთ ის ბიბლიოთეკები, სადაც ინფრასტრუქტურული პრობლემები ნაკლებად იყო. ვერნაირად ვერ ვახორციელებთ იმ შენობებში, სადაც წყალი ჩამოდის, სადაც არის საკეტების პრობლემა, სადაც არ არის გაწყობა ზამთარში, სადაც არ არის ავეჯი შესაფერისი და ასე შემდეგ. თქვენ, რა თქმა უნდა, პროექტების ფარგლებში არანაირად არ ვითხოვთ ძალიან ძვირად ღირებულ ავეჯს ან ევრორემონტს. აქ იყო ლაპარაკი ელემენტარულ კომფორტზე, რომ მოსახლე მოვიდეს, კითხველი დაჯდეს და ჰქონდეს მას უსაფრთხო და მშვიდი და სასიამოვნო გარემო. ასე რომ აღნიშნული პრობლემების მოგვარებაზე პასუხისმგებლობა ჩვენი პროექტის ფარგლებში არის ხოლმე მუნიციპალიტეტი, ხოლო ტექნოლოგიების შეძენის, ინტერნეტის ინსტალაციისა და გადამზადების
ფრით და შემდგომში უკვე მონიტორინგის შეფასება და ყველაფერი აქტიმობა, რასაც ჩვენი პროექტი გულისხმობს, უკვე ჩვენს პასუხისმგებლობაში იყო. ასე რომ ეს იყო რაღაც ერთობლივი პროცესი. რა თქმა უნდა, პრიორიტეტი ჩვენთან თანამშრომლობის ენიჭება ძალაუნებლად ეს არ ჩამიცვალოს დისკრიმინაციაში, მაგრამ დამეთანხმებით ალბათ რომ შეუძლებელია განავითარო ისეთი ადგილი, სადაც სხვას ელემენტებს ხალი ჩამოდის, ან ვერ გაჩერდება ადამიანი. დიახი, ის ბიბლიოთეკარები, რომლებიც თქვენ აღნიშნეთ და რომლებიც მონაწილეობდნენ პროექტში, ერთხმად აღნიშნავენ, რომ მკითხველი არის ძალიან ბევრი და განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობა. როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება მათ უფრო მეტად დაინტერესება და რამდენად შეუწყო პროექტის განხორციელებამ სწორედ აი ამ პრობლემის მოგვარებას ხელი და რამდენად შეიძლება სოფლის ბიბლიოთეკამ უპასუხოს იმ მოთხოვნებს, რომლებიც აქვს დღეს ახალგაზრდებს და რომლებსაც სურთ მაგათაც უცხოენოვანი ლიტერატურა, თანამედროვე ავტორები და ასე შემდეგ. Да, ახალგაზრდების დაინტერესება სწორედაც რომ გამოიწვია ინტერნეტის, უფასო ინტერნეტის არსებობა ბიბლიოთეკაში და კომპიუტერზე. რო თქვენ მოგეხსენებათ, ყოველს არ აქვს საშუალება რომ ქონდეს სხვა სახლში ინტერნეტი და კომპიუტერი. გარდა ამისა, თვითონ გარემო შეიცვალა, იმიტომ რომ როდესაც დაიწყო ახალგაზრდა ბიბლიოთეკაში, ვა, უკვე გაჩნდნენ სხვა თავი, მე უკვე მიდიოდნენ თავის პრობლემებთან ერთად. გარდა ამისა, ვთქვათ, ისეთი სერვისები, რომელიც მათ მხოლოდ ცენტრში ჩასვლისას შეეძლოთ მიიღოთ, ეს დღეს რო ვთქვათ, სოფელში შეუძლებთ, ეს გადაქსეროქსი იქნებოდა, ეს კანირება იქნება პირადობის თუ ეროვნულ გამოცდებზე დარეგისტრირება, ან სხვა ტიპის გამოცდებზე, ნებისმიერ ეს ხო სერვისი, რაც ინტერნეტ კავშირთან იყო დაკავშირებული, მათთვის საფასად ხოლმე. რაც შეეხება კიდევ უფრო რომ დავაინტერესოთ ეს ახალგაზრდები ბიბლიოთეკებში სიარულით, ამისთვის ცხადია არის საჭირო დამატებითი ტექნიკა. ან ჩვენი პროექტის საგლებში გათვალისწინებული არის ერთი კომპიუტერი და ერთი პრინტერი მრავალფუნქციური. დასრულებულია რომ მეტი იყოს ეს 2-3, რაც მეტი მიხდეთ. დიახ, სიუჟეტის გმირობის აღნიშნავენ რომ უფრო მეტი არის, რა თქმა უნდა საჭირო. ყველგან იგივე პრობლემა არის და არ არის რთული დღეს კომპიუტერის ტიპა, ხო? არ არის ესეთი სასწაული თანხა შეუძლია, რომ თქვა მუნიციპალიტეტს უზრუნველყოს ეს ან ბიბლიოთეკას ჩვენ გვაქვს ასეთი ტრენინგები ჩატარებული მათით, რომ მოიძონ დამატებითი დონორი, ხა მაგალითად ბორჯომის ბიბლიოთეკარმა გააკეთა ეს და დაინტერესდა ადგილობრივი წარმოშობის ბიზნესმენი და დამატებით ლეპტოპი და რაღაც მოიპოვა. ძალიან კარგი იქნება თუ ახალი ციგნები, ახალი გამოცემები შევა მრავალ ბიბლიოთეკაში. და თან ის გამოცემები, რომლებიც ახალგაზრდობას აინტერესებს. ძალიან ბევრი აქცია წარმოდგა დღეს საქართველოში აი ციგნების დონაციის და ეროვნული ბიბლიოთეკის მათ შორის არის ერთი მთავარი სულისჩამდგმელი ამ პროექტის და ძალიან რეგიონებში დაბივარ და ჩაგვაქ ციგნები, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ თვითონ მოსახლეობას შეეძლოს შერჩევა რა ციგნი უნდა მაქვს. ეს საცრველი ციის მიხედვით მოხდეს ბიბლიოთეკის ფონდის დაკომპლექტება, იმიტომ რომ ბავშვებს და ახალგაზრდებს აღარ მოსახლეობა გამოცხადდება. ეს ძალიან ფიქრია. თან იმდენი ახალი ავტორია უკვე. და ციგნი თან საოცარი არის, პრინციპს არის შეიძლება, რომ სოფლად უფრო აინტერესებს ბავშვებს, ვიდრე დღე, ვიდრე ქალაქში. ამას დაკვირვებულება. ამიტომ დიახ, ბოლო კითხვითაც მოგმართავთ. ხოლმე რომ სიგნატი ფონდი იყოს მათი სრულყოფილი, რაც ძალიან დიდი გამოწვევაა დღესდღეობით. ქალბატონო რუსუდან, მე მაინტერესებს ამ პროექტით, მე სადაც მოვინახულა ეს ბიბლიოთეკები, მაინტერესებს რამდენ ეტაპად განხორციელდა, თითოეული ეტაპის შედეგი როგორი იყო და აპირებ თუ არა, ან იგეგმება თუ არა კიდევ ამ პროექტის გაგრძელება. ჩვენ სამ ეტაპად ჰქონდა ეს პროექტი, სხვადასხვა ტიპის დონორებთან ერთად. მთავარი ასე ვთქვათ დონორი იყო პრეზიდენტის სარეზერვო ფონდი, საერთაშორისო ორგანიზაცია აირექსთანაც ვიმუშავეთ და სხვადასხვა ასე ვთქვათ რამდენიმე კერძო კომპანიას იყო ჩართული ამაშ სეგმენტურად. პირველი საპილოტო პროექტი გახდა კახეთში, 48 ბიბლიოთეკაში შევედით მაშინ და უკვე პირველივე კარგი შედეგები რო დაიდო, უკვე მივიღეთ გარანტია რომ მეორე ეტაპი დაფინანსდებოდა და ახედან გამომდინარე
საბოლოოდ 200-ზე მეტი სასოფლო ბიბლიოთეკა არის აღჭურვილი ინტერნეტით და კომპიუტერით, რაც ძალიან ცოტა არის. მინდა თქვა, რომ დაუბრუნდები თქვენ წინაშე კითხვას, შეგვეძლო მე ბიბლიოთეკაში მუშავა, მაგრამ ბევრგან არ დაგვწა შესაბამისი ინფრასტრუქტურა. თქვენი ფაქტი მნიშვნელოვანი არის კიდე არა მხოლოდ იმითი, რა შედეგებით თქვენ ნახეთ და მე მინდა ასე ვთქვათ კომპლიმენტი გითხრათ, რომ ძალიან სრულყოფილი კვლევა ჩაგიტარებიათ, ყველაფერი თქვით აბსოლუტურად რა რეალობაც არის დღეს იქ. გაჩვენო პროექტმა გამოიწვია ის, რომ მუნიციპალიტეტებს მიეცათ მოტივაცია, რომ გაიხსნათ ახალი ბიბლიოთეკები, ნაღედგინათ ახალი დახურული წელი, რაც დაამახსოვრებს და რაც შეეხება გაგრძელებას, თქვენი შეკითხვის ბოლო ნაწილს პასუხებს, ჩვენ ერთ-ერთ საქართველოს ერთ-ერთ უყურეს კომპანიასთან გვაქვს ლაპარაკება და უკვე ველოდებით კონკრეტულ დაფინანსებას და რამდენიმე ბიბლიოთეკაში გავაგრძელებთ ამას და რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციასთანაც თანამშრომლობთ, ანუ ახალი დონორების მოძიებაში ვართ აქტიურად, მაგრამ ეს არ არის აუცილებელი, რომ იყოს როგორც განსაკუთრებით დიდი კომპანია ნებისმიერ კერძო ბიზნესში. ქალბატონო რუსუდან, როგორც ვთქვით, პრეზიდენტის სარეზერვო ფონდი აღარ აფინანსებს ხო ამ პროექტს სამწუხაროდ? სარეზერვო ფონდი აღარ არსებობს პრინციპში. აღარ არსებობს, დიახ, და ამიტომ დიახ, ნებისმიერ შემთხვევაში რა თქმა უნდა გისურვებთ წარმატებას, გისურვებთ წარმატებას ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. რუსუდან ასათიანი გვესაუბრებოდა, საბიბლიოთეკო ასოციაციის ხელმძღვანელი. სოფო, მადლობა შენ ამ თემის გააქტიურებისთვის და დაინტერესებისთვის.